საპირისპირება ადვოკატთა ასოციაციაში ადვოკატების ნაწილი ასოციაციის თავმჯდომარის გადარჩევის მიზნით ხელმოწერების შეგროვებას გეგმავს. ადვოკატები ამბობენ, რომ ზაზა ხატიაშვილი ასოციაციის წევრებს მის მომხრე და მოწინააღმდეგე ადვოკატებად ყოფს და მათ უფლებებს ამის შესაბამისად იცავს. ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი ამბობს, რომ რამდენიმე ადვოკატმა მის წინააღმდეგ პოლიტიკური კამპანია დაიწყო. ეს ადამიანი ცდილობს, აუმჭვირვალეა ადვოკატურა, არ არის თითოეული ადვოკატის პოზიციები გათვალისწინებული და ჩვენ არ გვეგულება სადმე მსოფლიოში ადვოკატთა ასოციაციის ხელმძღვანელი, სადაც იგი ებრძოდეს საკუთარ ადვოკატებს. ჩვენ განსხვავებული პოზიცია რახან დავაფიქსირეთ, მას შემდეგ დაიწყო მან დევნა იმ ადვოკატების მედია საშუალებებით. იგი მედია საშუალებებით გვაყენებს შეურაცხყოფას, ჩვენ ამაზე გვაქვს შეტანილი სასამართლოში სარჩელი. ადვოკატები გააკეთეს ჩემ წინააღმდეგ განცხადება, რატო დავიცავი გოგა ონიანის ინტერესებს. მე ვთქვი, რომ გოგა ონიანის დაკავება მოხდა პოლიტიკური ნიშნით და მისი დაკავება იყო უკანონო და ჩხრეკვა იყო უკანონო. როგორ შეიძლება ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე გადაყენებას ადვოკატებმა დაუჭირონ მყარი, რომ ზაზა ხატიაშვილი იცავს ადვოკატების უფლებებს და ზაზა ხატიაშვილი ხელისუფლებას უჩივის მოწმის დაკითხვა რატო გადაავადეთო და ზაზა ხატიაშვილი პოლიტიკურ განცხადებას.